მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, ეს ბრწყინვალე ტარო. ასე თემაზე. როგორი ბედნიერებით შეიცვლება თქვენი ცხოვრება და საერთოდ რა მიმართულებით შეიცვლება? ვნახოთ. ვნახოთ აბა. ისე მოკლედ შევეკითხოთ აქამდე როგორ მოყვედით. რა განწყობით, ეხლა როგორი განწყობა გაქვთ და შემდეგ შევეკითხოთ თქვენს მომავალზე, თუ რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი ცხოვრება. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ნახოთ. ვეკითხებით სალვადორ დალის ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ როგორ, რა ბედნიერებით, რა პოზიტივებით შეიცვლება, რა პოზიტივით იქნება აღსანიშნავი თქვენი, ნუ შემდეგი გზა. ნახოთ, ეხლა როგორ ხედავთ ტარო. ეხლა როგორ ხედავთ? ნახოთ, არ ვაკონკრეტებ, ვიზე ვსაუბრობ, მამაკაცზე თუ ქალბატონზე. რა ინფორმაციაც წამოვა და ვინც გამოჩნდება, იმის მიხედვით ვისაუბრებ. აქ ჩანს ლომის ნიშანში დაბადებული, ლომის წელს დაბადებული ადამიანი. ხო, სამყაროდან დახმარება აქვს, ანუ ეხლანდელ სიტუაციას ვკითხულობთ. თქვენი სურვილი, კონკრეტული პიროვნება ჩანს აქ. თითქოს გეფიქრებათ ამ ადამიანზე. ხო, ეს ადამიანი რამდენად სერიოზულია, ეხლა ეს თქვენ გეცოდინებათ, მაგრამ აქ არ ჩანს. აქ არ ჩანს, მაინც და მაინც დიდი სერიოზულობით არ გამოირჩევა ეს ადამიანი. რატომ დავიჭირე, იცით, აი ესე, იმიტომ რომ სარკისებური პრინციპით, აი ასე სარკეში რომ ვუყურებ არგანებს, ხო, იქ კიდევ სხვა ფიგურები ჩანს და ეს ძალიან საინტერესოა. ხო, აი აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც აკლია რაღაც სიბრძნე, ცხოვრებისეული გამოცდილება. ძალიან ისეთი ინერტულია, ძალიან ისეთი ეზარება ცხოვრება და ურჩევნია, რომ სხვის კისერზე იყოს. ხო, მას აქვს ერთი სურვილი, რომ ყავდეს საყვარელი და ერთობოდეს. აი, რაღაც ესეთი სურვილი აქვს. მოკლედ, ამ ადამიანზე დიდი იმედების დამყარება არ შეიძლება, არ გირჩევთ. ხოლო რაც შეეხება თქვენ, ფარველობა გაქვთ ახლა ძალიან დიდი. ანგელოზები, იქ სამყაროს მიერი რაღაცა ენერგიები, თვითონ თქვენშია, იცით, რაღაცა პოტენციალი, რაღაცა ესეთი სიძლიერის ძალა გაქვთ, რაღაც სხვანაირი, იცით, აი სამყაროს მიერი რაღაც ენერგიები, რასაც ქვია. თქვენი ემოციები ჩანს, თქვენი ნერვიულობა ჩანს, რასთან დაკავშირებით, ეს შეყვარებული ქალბატონია. ეს არის შეყვარებული ქალბატონი, რომელსაც გადაჭარბებული როგორი ემოციები აქვს, იცით, აი ამ გრძნობასთან დაკავშირებით. ძალიან სენსიტიური ხართ. გაქვთ ჭკუა გონება, ამას ვერ ვიტყვი, ვარ გაქვთ, მაგრამ აი ეს გრძნობები, ხო, ეს გრძნობები ყველაფერს აფუჭებს. პირდაპირ ნერვულ სისტემასთან არის შეერთებული. თქვენი პატივმოყვარეობა შელახულია ამ პიროვნებისაგან. და ნერვები გეშლებათ ამ პიროვნებაზე, რომელიც არის აი ესეთი ერთო პარასერიოზული. არის კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. თქვენ თითქოს უკვე აღარც გაქვთ ნდობა მის მიმართ, მაგრამ მარტო ეს არ არის. გაბრაზებულიც ხართ მასზე. ნაწყენიც ხართ მასზე. და ვნახოთ, რას აპირებთ ამ პიროვნების მიმართ. თქვენ აპირებთ ამ პიროვნების თქვენებურად დასჯას.
ეს პიროვნება არ არის გასული თქვენი ცხოვრებიდან, როცა უნდა მაშინ მოდის, მაგრამ აი თქვენ არ გაწყობთ ეს. მისი ეს როცა უნდა. თქვენ არ გაწყობთ ეს, იმიტომ რომ თქვენ უფრო ძლიერად გიყვართ. თქვენ გინდათ უფრო ძლიერი, სერიოზული ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. და შეიძლება ითქვას, რომ ბოლო დროს ცოტა უძაბავთ სიტუაციას და სიტუაციას რო უძაბავთ, ხო, მამაკაცებს ესეთი რამეები არ უყვართ, არ მოსწონთ ქალისაგან. ქალთან რომ მიდიან, იქ სასიამოვნო სიტუაცია უნდა დახვდეს და თუ ეხლა ქალი დაუძაბავს სიტუაციას, წარმოიდგინეთ, ეხლა იქ აღარც მოესურვება მისვლა, ხო? აბა ნახოთ ერთი ეს პიროვნება თქვენთვის რამდენად მისაღებია სამყაროს თვალი დანახული. თქვენთვის მოიაზრებოდა ეს პიროვნება როგორც სერიოზული ურთიერთობები, მაგრამ თქვენ აქ ჩანხართ, როგორ იცით, როგორც იმპერატორი ქალი. თითქოს თქვენ უნდა იყოთ მარტო. ეს არის ნაყოფიერების ქალი რა, აი შვილი რო ყავდეს, დედა რომ იყოს, ხო გესმით? აი ასე გართობისთვის თქვენისთანა ქალი, თქვენისთანა მენტალურად განვითარებული ქალი არ გამოდგება. ასეთი სუბუქი გართობებისთვის უფრო სუბუქი აზროვნების ქალია საჭირო და თქვენ არა, თქვენ უფრო მეც ითხოვთ ამ ურთიერთობიდან. მეც ითხოვთ, მაგრამ ამ მეც ეს ადამიანი ვერ დააკმაყოფილებს, იმიტომ რომ თვითონ არ არის მეტი და თვითონ არ არის მეტი, თქვენ ხართ მეტი. რა ქნას ამან? მეტი არ შეუძლია. ამიტომ უნდა შეცვალოთ პარტნიორი. აბა ვნახოთ. ნახოთ ერთი მოკლედ შევეკითხოთ თქვენი წარსული. თქვენი წარსული ნახოთ. თქვენი წარსული, თუნდაც ახლო წარსული. ახლო წარსული. აქაც ჩანს შეიძლება ეს ადამიანია. იმიტომ რომ ისევ პაჟი ამოვიდა, თასების პაჟი. ნუ ამისგან არაფერი არ გამოდის. ეს არ იზრდება ეს ადამიანი. ეს არ არის ერთი ორი კვირის ამბავი. ეს არის თვეების ამბავი. წლებიც არ ამგონია. ნუ ადამიანი რომელიც არ სერიოზულდება და არის ისეთი როგორიც არის. არაფრის შეცვლა არ უნდა. ის კმაყოფილია ისე როგორც არის. აი იმითი კმაყოფილია. აქ ამოვიდა მაგი. ამ ადამიანს ადვილად შეუძლია ქალების მოხიბლა, რომ ქალებს შეაყვაროს თავი, ეს თავისუფლად შეუძლია. და ვნახოთ ერთი ხართ თუ არა თქვენ მსხვერპლი მისი. როგორ ხედავთ? და რა. ხართ თუ არა თქვენ მისი მსხვერპლი. სამწუხაროდ ხართ. აი მაგრამ იცით რა არის, სამყარომ ეს დაუშვა იმისათვის, რომ თქვენ რაღაცა გაგეგოთ, რომ თქვენ გაგევლოთ აი ეს ხაზი, ბედისწერის ხაზი. და ასე ვთქვათ, თქვენ მოსულიყავით აზრზე, გაგიაზრებინათ, გადაგეფასებინათ აი ეს ყველაფერი, თუ ვისთან გაქვთ ურთიერთობა, რა მოხდა ეს ყველაფერი, უნდა გაიაზროთ, რა უნდოდა ამ ადამიანს თქვენ ცხოვრებაში, რისთვის შემოვიდა. და ასე ვთქვათ, რა დაგანახათ საერთოდ ამ ურთიერთობა? ეს საჭირო იყო თქვენთვის. მაგრამ ისე რომ არ ინერვიულოთ. ეს არ არის სანერვიულო. განსაცდელმა არ უნდა შეგაშინოთ. აბა ვნახოთ ერთი თქვენი მომავალი. განსაცდელი, ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი ძალიან ბუნებრივი ამბავია, ძალიან. ის ჩვენ გვეხმარება რაღაცების ამოცნობაში, რაღაცების გაგებაში, რაღაც ცხოვრებისეული რაღაცების სწავლაში, ხო? რაცა უნდა დაგვარიგონ ჩვენმა მშობლებმა, ჩვენ თუ არ გამოვცადეთ, ჩვენ თუ არ ვიწნიეთ ეს სამყაროს მიერ რაღაცა ტკივილები, მანამდე ვერ ვსწავლობთ ჩქუას. და ამიტომ არ შეგეშინდეთ ესეთი გამოცდების. ნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. თქვენ ფიქრობთ ბევრს თქვენს მომავალზე.
სხვათა შორის დარდობ კიდევაც, ეს ფიქრიც არ არის, ეს არის დარდი. Და ემოციური ფონი იწევს წინა პლანზე იცით, რომ რატომ გემართებათ ასე და ასე შემდეგ. თქვენ გონიათ, რომ მარტო თქვენ გემართებათ? არა, ჩემო კარგო, მარტო თქვენ არ ხართ ეს. თქვენ ეუბნებით უარს თქვენს პარტნიორს და ხდება საოცრება. ის აქეთ გეხვეწებათ მერე. დიახ. ის აქეთ გეხვეწებათ. მაგრამ მინდა გითხრათ, როგორც შენიშვნის სახით, როგორც ჩემს მეგობარს, რომ ამ ადამიანთან ურთიერთობის გაგრძელება არ ღირს, იმიტომ რომ თქვენ ამოხვედით როგორც ისევ და ისევ იმპერატორი ქალი. იმპერატორი ქალი კი უნდა იყოს ძლიერი. და ხართ კიდევაც ძლიერი. აი თქვენი ეს მდგომარეობა, თქვენი ეს ემოციური მდგომარეობა არ მოსწონთ, ვიცით. აი თქვენს ოჯახში ვინც არიან გარდაცვალებული, შეიძლება დედა გაკლდეთ, მამა, მშობლები ან ბებია, ბაბუა. Ну, ვისანაც იყავით ძალიან ახლოს, ვისაც ძალიან უყვარდით. აი ეს ადამიანები დარდობენ თქვენზე, იცით, თქვენს ამ ნერვიულობაზე, თქვენს ამ გაუგებრობაზე, რაც ცხოვრებაში, რაც პირად ცხოვრებაში გემართებათ. ერთთან მარცხი, მეორესთან მარცხი. თითქოს ისეთი ხალხი ხვდებათ, ისეთი პარტნიორები, აი რომლებიც მართლა არ ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ აი კითხვა მიჩნდება, რომ სად ნახულობთ ამ ხალხს? სად? სად ხდება გაცნობა? სოციალურ ქსელში? სოციალურ ქსელში შეიძლება სერიოზულად ააგოთ ურთიერთობა? განა შეიძლება სოციალური ქსელიდან ვინმეს ენდოთ? შემოგარგებო, რაც არ უნდა პარტნიორი გინდოდეთ. ჯერ ისედაც ცხოვრებაში რო გაიცნობს ადამიანი, ადამიანს, კაცი, ქალს, ქალი, კაცი, ისინი არ არიან სანდონი და ახლა, მით უმეტეს კიდევ სოციალურ ქსელში. კაცები მით უმეტეს სოციალურ ქსელში არიან ჩამჯდერები, ასე რო იტყვიან და ელოდებიან ნადავლს. აი, აპატიეთ მამაკაცებო, მაგრამ ყველაზე არ ვსაუბრობ მე. მე ლაპარაკი მაქვს ისეთ მამაკაცებზე, რომლებიც ცხოვრებაში ვერ პოულობენ პარტნიორს და აი ასეთნაირად სოციალურ ქსელებით ადვილად ხდება, ასე ვთქვათ, ბადეში, მახეში გაბმა ქალის. ლამაზი სიტყვებით, მოფერებით და ასე შემდეგ. ქალსაც კიდე მეტი რა უნდა? ლამაზი სიტყვები უთხარ და მორჩა. აბა ვნახოთ ერთი, რას გამოიმეტებს თქვენთვის სამყარო, რა ბედნიერებას. რა ბედნიერებას? ბედნიერება ახლოვდება თქვენთვის, ამოვიდა სიჩქარე. ეს ძველი პარტნიორი გადის თქვენი ცხოვრებიდან. იმიტომ რომ თქვენთან არაფერი არ გამოსდის. რატომ? იმიტომ რომ თქვენ აგეხილებათ თვალები და დაინახავთ ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. მოგესმით? ვიზედაც ნერვიულობთ. აი როგორ გადის, ნახეთ. აი, გუდანაბადი აიკრა და მიდის. თქვენკენ მოდის დიდი სიხარული. ჩქარობს. ჩქარი ნაბიჯებით მოდის. რაღაცა დიდი, იცით როგორი სიტუაცია, დიდი გარდამავალი პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ეხლა უკვე დაწყებულია. თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, როგორ ოცნებობთ კარგ მშვიდობიან ოჯახზე, აი ეს არის თქვენი ოცნებები. იცით რა არის? მიენდეთ დროს, მიენდეთ ღმერთს, თქვენს ფარველ ანგელოზებს და ყველაფერი კარგად იქნება. იმეც ნუ დაკარგავთ, მთავარი ეს არის. ნუ ფიქრობთ ძალიან ბევრს. როცა ბევრს ფიქრობს ადამიანი, რაც უფრო გსურთ, უფრო ვერ მიიღებთ. ეს უნდა გახსოვდეთ, რაც უფრო გსურთ, რაც უფრო გინდათ, უფრო ვერ მიიღებთ. ამიტომ უნდა მიუშვათ ნებაზე თქვენი ცხოვრება, გესმით? და აკეთეთ თქვენი საყვარელი საქმე და ერთვენიერ დღეს დაინახავთ, რომ გამოინათებს. აი აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც არის ესეთი მოწყენილი, მაგრამ ეს მოწყენა, ხო, ამასთან დაკავშირებით, აი მოწყენილი, მოწყენილი. ხო, ამ მოწყენასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ კიდევ, რასაც ვასხივებთ ჩვენ, იმას ვხებულობთ სამყაროდან. ხართ უკმაყოფილო სამყაროსი? სამყაროც თავს შეიკავებს, რომ თქვენ გამოგიგზავნოთ ისეთი რაღაცები, რომ იყოთ კმაყოფილი. იქნებით კმაყოფილი სამყაროსი? გამოგიგზავნებათ ისეთი რამეები, რითიც იქნებით კმაყოფილი. ხომ მიხვდით?
სამყაროს უთხარით მადლობა ყოველთვის, მადლობა ჩემო ფარველო ანგელოზებო, მადლობა უფალო, მადლობა ღმერთო, მადლობა ზეციუნ ფარველ ძალებს, რომ მე ვარ ბედნიერი, შენ ზრუნავ ჩემზე, სამყარო ზრუნავს ჩემზე, სამყარო ზრუნავს ჩემს ჯანმრთელობაზე, ჩემს ბედნიერებაზე და ასე შემდეგ. სულ მადლობები უნდა უთხრათ. და მადლიერების ფონზე მოვა თქვენთან აი ეს უნიკალური მართლაც ყველაზე დიდი ბედნიერი არკანი, ეს არის 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტები ბედნიერება, კარიერული წინსვლა, ოჯახი, დაოჯახება, ბედნიერება და ასე შემდეგ. ეს დიდი ბედნიერების არკანია. ასე რომ შემოკარგებო საიდუმლო სამყაროსთან კონტაქტი, სამყაროსთან საუბარი უნდა იცოდეთ. უნდა უთხრათ სულ მადლობები. მადლობა, მადლობა, მადლობა. მადლობა იმისათვის, რომ სერიოზული პიროვნება გამომიჩინე, მადლობა იმისათვის, რომ ერთგულია ჩემი პარტნიორი, მადლობა იმისათვის, რომ ჩემს პარტნიორს ვუყვარვარ, მადლობა იმისათვის, რომ დაოჯახების წინა პერიოდში ვარ და დაოჯახება აუცილებლად მოხდება, მადლობა სამყაროს, რომ ვარ ჯანმრთელი, რომ ჩემს მეგობარს ძალიან უყვარვარ და ძალიან მცემს პატივს და აი ასეთი რაღაცები, ჩემო კარგებო, იცით, სულ მადლობები უნდა უხადოთ იმისთვისაც, რაც ჯერ არ მომხდარა და იმისთვის, რაც მოხდა. ამისთვის ხო ყველა ვარიანტში მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. აი ესე, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.